Extra. Nika. Ისა ნოსტალგი ურხასია წვატარებდარ მე ღიმება დილიდანვე დანე და ამ დღეს როგორ მე ბოლომდე გავატრევდე და მივიტანდე გულში დარდები რამდენი დარდები დარდებში ვარდები სიკვდილამდე არა და მე ვეუბნებოდი მოდი შენ თავი მანდათ ხო და იქით ვანდე მერე კი რა ხდება ვეღარ ხვდები ხასიათები რო წახდება გესმის ასე არ ხდება საპასხვა ვერასოდეს ვერ გახდება ვერაფერი ვერ წვლის მე მჯერა ისევ ამჯერად შენი და ჩემი სიგარეტის ფერფლის და მაინც დარჩი შენ გზაზე და ფეხთ ვარ მიწყობი არა შენთვის გავცეცხლი მე ისევ ისე და ამაღა მერტი რად უნდა უწერო და მერე თავზე რო დამატენდება გამთენიას უნდა ჩავწერო ასე რო არ გამაჯერო ხმას ერთ დუბლად ავადებ გაუშვებსე რო არ დამელოდო იცოდე და მე რომ მოვალ შენ არა დროს არ დაიჯერო თან დონდე აპრენსული ფორ გავსული უფრო დაძაბული დამშაუს ხუდა ურთიერთობაში იცოდე რო არაფერი რო არ იყო განსაზღვრული ვარ ისევ ისე გადაკრული მერე ლაპარაკი მე არ მიყვარს გადაკრული გონება სულ მუდამ ჩართული და ჟარგონის გამო მინდა გვიწუნა ქართული ჰა? რაო? რაო? ა? აო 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 ამ ქაოს ვაქსოვს უთა მუხაოს რო სავლებდები ვინ დაოს მოვიდეს მარტო და ვხდები რად უნდა მას ამასაო საიმში არიან ძვები თუ სხვები გააბრაზაო მაგას მოუწევს მე მგონი სიიდან გადახაზვაო ღამე თავისი ფეხით მოყო მაგარი ბალასაო სამოს გაუარი ვერა ვინ დაგვიწვა ატასაო სანამ ამ შენებს შეცხეცე შელონი და ტერასაო მანა მერი და რეგეტის ხრიკებს ატა ტერაქცაო როგორც მე გატაფეცი და მანისი არ გატაცაო ურმე არ გამოდიო და რუა ხარე თვალბაქცაო ურადღებას აქცევ და აქცენტი ცენტი წარმოგცაო რა უკრად ყველას მეტისა სანადო დარ მოექცაო ძმაო მოიცა წამიცი ბნელემ ხომ არ მოგიცვაო რაო? Тотан дом не я пресули, боргам сули упро да забули Там шо усхуда в уртиертобаши, цота ру арапери ру арихо гасазгрули Вари се висе кадакрули, мара лапараки миар ми хуарс кадакрули Коре басул му там чартули, да жаргонис гамо минда куицу на картули